მოდით ვნახოთ მეგობრებო, რას გეტყოდათ ახლა თქვენ თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. რას გეტყოდათ ახლა? გეტყოდათ იმას, რომ ძალიან ნანობს თავის რაღაც კონკრეტულ სიტყვებს და ნატრობს იმას, რომ სიტყვები უკან დააბრუნოს. კიდევ რას გეტყოდათ ახლა? მაქსიმალურად ურეაქციოდ რჩება მაშინ, როდესაც სხვები საუბრობენ თქვენ შესახებ. მაგალითად, თუ საერთო მეგობრები ან ნაცნობები გყავთ და თქვენ სახელს ახსენებს ვინმე, უბრალოდ აიგნორებს მათ ამ შემთხვევაში. კიდევ რას გეტყოდათ, აბა ვნახოთ. ძალიან ხშირად იხსენებს თქვენს კონკრეტულ დიალოგებს ან თქვენს კონკრეტულ მიმოწერებს, თქვენს საუბრებს. გეტყოდათ ასევე იმას, რომ სურს იყოს ან უფრო ახლო მეგობარი, ან მეტი ვიდრე უბრალოდ მეგობრები. კიდევ რას გეტყოდათ? გეტყოდათ იმას, რომ ძალიან რთული იყო მისთვის თქვენი გაშვება. ძალიან რთული.